ხელი მომკიდე და უხეშად მოგექცნე. და უხეშად მომიქცე. ელისო უმია до сих пор дерьмо болит. У меня всё болит, деточка. Если მოიქცე, შენი და ჩემი შვილები საბა. ანუ რა აქნეს ხელი მომკიდე და გაგატრიეს. ხედავდი კი ზემო. დიახ, გასწორდა. და რა გითხრეს? არაფერი. ისო. არ მიხვიდეთ ახლოსო? ახლოს არ მიხვიდე. და რა წერილის გადაცემა გინდოდა? ო, მინდოდაც როისა რა ქვია. ცოტა მომაქციონგებ ურაბზე. ცოტა მომაქციონგებ. მარტო ხელა ხართ? აბა რა ფიჭი უმუშევა. ორი საათზე დამთავრებული გეთეი სასოფლო ისიძი დომა ბიზნესა. Что сказать, деточка, больше стыдно мне не надо, я тебя прошу. Конечно, схоплема, просто мне арабис политика. Да утхарит, да что цэрлис гадацема гинда, да? Да, ломунки да хели, ламис даманарцка, я лисо. Ламис даманарцка. Вот сейчас, детка, я иду, а если мой кса, чем Иракли заткните, эс гвердеви с ломом и тюля хели мткива. Сахлам бекидо тумива, лисо, и си царвич, я лисо. Абонирайтесь!